დაზარალებული მოქალაქეების დახმარების მიზნით საქართველოდან ექიმების გამგზავრებას დააფინანსებს. საკითხთან დაკავშირებით გუშინ დედაქალაქის მთავრობის სხდომა გაიმართა. როგორც საბურთალოს გამგებელი ამბობს, მას შემდეგ რაც კიევში ვითარება უკიდურესად დაიძაბა, მუნიციპალურ ორგანოებს რიგითმა მოქალაქეებმა დახმარების ინიციატივით არაერთხელ მიმართეს. ბევრი ადამიანი მიმართავს როგორც ქალაქ თბილისის მერიას, ასევე საბურთალოს რაიონის გამგეობას, გამომდინარე იქედან, რომ ბევრი სამედიცინო დაწესებულებაა საბურთალოზე განთავსებული, რომ ადამიანებს აქვთ სურვილი ყოველგვარი სასყიდლის გარეშე მიიღონ მონაწილეობა და დაეხმარონ უკრაინელ კოლეგებს ადამიანების გადარჩენაში. აღტკინებულები არიან ქართველი ჩვენი კოლეგები, რომ დაეხმარონ ჩვენს იქაურ უკრაინელ კოლეგებს. სამწუხაროდ ეს არ გამოვა, რაღაც კონკრეტული სია შედგება დაახლოებით მაქსიმუმ 10 კაციანი. იმედია, რომ ეს ჩვენ პირველები არ ვიქნებით, რაღაც როტაცია მოხდება შემდეგ, სხვებიც ჩამოვლენ.